ინტერესებს მსოფლიოში. Შეგვიძლია რა თქმა უნდა გავაგრძელოთ ამ ინტერნაციონალიზაციას საუბარი, თუმცა მინდა ბატონზაძე თქვენთან გადმოვიდე ახლა. Დიდი მადლობა. Მოგესალმებით. Მადლობა მოწვევისათვის და მადლობა იმისთვის, რომ მას შესანიშნავ ფორმატში ჩართეთ განათლების საკითხი. Ხელოვნების ფორმატში ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, მართალი რომ გითხრათ, რომ მეანის შემოქმედების ფონზე განათლებაზე ლაპარაკი ძალიან კარგია, სასიამოვნოა, ყველაფერი ბაბუანების სტილში, ერთი სიტყვით, ნუ ძალიან კარგი დღეა. Ხა რაც შეეხება ესე გავიგე თქვენი კითხვა, რომ რა არის განათლების დანიშნულება დღეს რეალურად და ჭეშმარიტი განათლება ყვავის იქ, სადაც ინტელექტუალური სიამოვნება, ინტელექტუალურ სიამოვნებას შეუყვარდება პასუხისმგებლობა. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ის, რამაც უნდა მიგვიყვანოს ჩვენ კითხვამდე, რა არის განათლება და რას უნდა ემსახურებოდეს, ისიც უნდა ემსახურებოდეს. Imas რომ შეიტანოს რეალური წვლილი შექმნას ის ადამიანური კაპიტალი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ამ ქვეყნის კეთილდღეობა, თითოეული ჩვენგანის კეთილდღეობა, ამ საზოგადოების კეთილდღეობა და ამ სახელმწიფოს პოზიციონირება იმ სივრცეში, რომ სივრცეში ჩვენ გვინდა რომ პოზიციონირებდეთ. Ყველაფერ ამასთან მიმართებაში ძალიან საინტერესო დგას საკითხი, ჩვენ უნდა დავსვათ საკითხი ისე, რომ რამდენიმე პრინციპულ საკითხს ზევეძებოთ პასუხი ამ თვალსაზრისით, რაც დაისვათ.